Mihal Saakashvili საკითხს ევროპარლამენტში დებატები გაიმართა. Სიტყვით გამომსვლელები მოუწოდებდნენ მთავრობას უზრუნველყოს პატიმრის ჯანმრთელობის უფლება და მისი უფლებები იყოს დაცული. Ასევე ევროპარლამენტართან ნაწილი მოუწოდებდა მთავრობას ექსპრეზიდენტის საზღვარგარეთ გადაყვანასთან დაკავშირებით. Ასევე ევროკომისარმა ქართულ მხარეს პროცესში საერთაშორისო ორგანიზაციის სამედიცინო ექსპერტიზასთან დაკავშირებით დახმარება შესთავაზა. And the commission the situation of Mr. Saakashvili express concerns Eurokavshiri aktivura dakvirdeba Baton Saakashviltan dakavshirebul situatsias 2022 tsilis septembershi sakartveloshi misi dabrunebis shemdeg Saakashvili daakaves zalauplebis borotad gamoqenebis braldebit da sva braldebebit romlistvisats daustreblad iqo gasamartlebuli janmrtelobis mdgomareobis gamo is gadaiqvanes samokhalako klinikashi misi ojakhis da advokatebis motkhovnit chven sheshpotebi თვადევნებთ თვალს არაერთ მოხსენებას ბატონი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებასთან დაკავშირებით და ეს საკითხი არაერთხელ დავაყენეთ საქართველოს მთავრობასთან ჩვენ ყოველთვის ვიმეორებდით რომ საქართველოს მთავრობის პასუხისმგებლობაა მიიღოს ყველა საჭირო ზომა ბატონი სააკაშვილის ჯანმრთელობის დასაცავად მიაწოდოს შესაბამისი სამედიცინო აღჭურვილობა და პატივისცეს ფუნდამენტურ უფლებებს საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებების შესაბამისად მისი როგორც პატიმრის უფლება უნდა იყოს დაცული, მათ შორის კონფიდენციალურობის უფლება. Საქართველოს მთავრობას აქვს მოქმედების პასუხისმგებლობა. Თუ სააკაშვილის ჯანმრთელობა კრიტიკულ მდგომარეობაშია, ამ კუთხით მისი ჯანმრთელობის შესახებ შეფასებები, ასევე საქართველოში არსებული ჯანდაცვის ადეკვატურობა სადავოა სხვადასხვა მხარის მხრიდან. Მე მჯერა ყველას ინტერესებში შედის, რომ საქართველოს ხელისუფლება განიხილავს დამოუკიდებელი უდავო საერთაშორისო ორგანიზაციის სამედიცინო ექსპერტიზას. ევროკავშირი სრულად ხელმისაწვდომია და ეხმარება ქართველ პარტნიორებს ამ საკითხში. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე რისკის ქვეშ არის. Თამაში ხრიკები და ტყუილები უნდა დასრულდეს. Საქართველოს ხელისუფლების ეს სამარცხვინო მოქმედება პირდაპირ წინააღმდეგობაში ამ მთავრობის მიერ გაცხადებულ ევროპულ მისწრაფებებთან, მის პრინციპებთან და ღირებულებებთან. Მე კიდევ ერთხელ მიუმართავ საქართველოს მთავრობას ნება დართონ სააკაშვილს იმკურნალოს საზღვარგარეთ ნებისმიერი დაგვიანების გარეშე. Საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 280 მესამე მუხლის შესაბამისად ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი არ უნდა დაიღუპოს ციხეში. Საქართველოს ხელისუფლება ატარებს სრულ პასუხისმგებლობას მის ჯანმრთელობაზე და კარგად ყოფნაზე და პასუხისმგებელი იქნება ყველაფერზე, რაც მას დაემართება. ევროპარლამენტის წევრები ხედავენ, რომ პოლარიზაცია საქართველოს უზარმაზარი პრობლემაა. საქართველოში ეს აშკარა დაისახება სააკაშვილის მდგომარეობაზე. უნდა გვახსოვდეს, რომ ეს განზრახ პროვოცირებული იყო. Ამ პარლამენტში ყველა მისცა რეკომენდაცია სააკაშვილს, რომ არ შესულიყო ქვეყანაში არალეგალურად. ბატონმა სააკაშვილმა ეს გადაწყვიტა წინა საარჩევნო კამპანიის დროს, რამაც შექმნა სიტუაცია, რომლის მოგვარებასაც ახლა ვცდილობთ. Თუმცა ჩემი ჯგუფი იმეორებს იმ პოზიციას, რომელიც წარსულში გამოვთქვით. Გსურს ვიხილოთ სასჯელი სახსრულების შეჩერება, რათა სააკაშვილს ჰუმანიტარული მიზეზების გამო ქვეყნის ფარგლებს გარეთ უმკურნალონ. Ეს იმიტომ არის საჭირო, რომ ვფიქრობთ, რომ ხელს შეუწყობს უფრო ნორმალიზებული პოლიტიკური დღისწესრიგის შექმნას, პოლარიზაციის დაბალი დონით და მეტი პოლიტიკური ენერგიით, რომელიც ორიენტირებული იქნება ევროკავშირზე.